ამდერ ძიაფ დილისა როსტევან მეფის წინაშე. დაჯდა წერად ანდერძისად საბრალო სასაუბრისად. ჰე მეფეო, გავიპარე ძებნად შენგან საძებრისად. ვერ დავდგები შეუყრელად ჩემთა ცეცხლთა მომდებრისად. შემინდევდა წამატანე მოწყალება ღმრთეებრისად. ვიცი, ბოლოდ არ დამიგმობ ამა ჩემსა განზრახულსა. კაცი ბრძენი ვერ გასწირავს მოყვარესა მოყვარულსა. მე სიტყვასა ერთსა გკადრებ, პლატონისგან სწავლათქმულსა. სიცრუე და ორპირობა ავნებს ხორცსა, მერმე სულსა. რადგან თავია სიცრუე ყოვლისა უბედობისა, მე რად გავწირო მოყვარე ძმა უმტკიცესი ძმობისა? არა ვიქმ. ცოდნა რას მარგებს ფილოსოფოსთა ბრძნობისა, მით ვისწავლებით მოგვეცეს შერთვა ზესტმწყობთა წყობისა. წაგიკითხავ სიყვარულსა მოციქულნი რაგვარ წერენ, ვით იტყვიან, ვით აქებენ, ცან-ცნობანი მიაფერენ. სიყვარული აღგვამაღლებს, ვით ეჟვანნი ამას ჟღერენ. შენ არ სჯერ ხარ უსწავლელნი კაცნი, ვითმცა შევაჯერენ. ვინ დამბადა, შეძლებაცა მანვე მომცა ძლევად მპერთად. ვინ არს ძალი უხილავი შემწედ ყოვლთე მიწიერთად, ვინ საზღვარსა დაუსაზღვრებს, ზის უკუდავი ღმერთი ღმერთად, იგი გახდის წამის ყოფით ერთსა ასად, ასსა ერთად. რაცა ღმერთს არა სწადდეს, არა საქმე არ იქმნების. მზისა შუქთა ვერ მჭვრეტელი ია ხმების, ვარდი ჭნების, თვალთა ტურფა საჭვრეტელი უცხოდ რადმე ეშვენების. მე ვით გავძლო უმისობან სიცოცხლებით მეთნების. რაზომცა სწრები შემინდევ შეცვლა თქვენისა მცნებისა. ძალი არ მქონდა ტყვექმნილსა მე მაგისი სათნებისა, ათ წასვლა იყო წამალი ჩემთა სახმილთა გზნებისა, სადა გინდ ვიყო რამ გამა ყოფამცა მქონდა ნებისა. არას გარგებს სიმძიმილი უსარგებლო ცრემლთა დენა, არ გარდავა გარდუვალად მომავალი საქმე ზენა, წესი არის მამაცისა მოჭირვება ჭირთა თმენა, არ ვის ძალუც ხორციელსა განგებისა გარდავლენა. რაცა ღმერთსა გაუგია თავსა ჩემსა გარდასავლად, გარდამხდეს და შემოვიქცე, აღარ დამრჩეს გული ავლად. თქვენვე გნახე მხიარულნი დიდებით და დავლა მრავლად, მას რა ვარგო ესე ჩემთვის დიდება და კმარის დავლად. მეფეო, ესე თათბირი მომკალ ვინ დამიწუნოსა. მეფეო, ნუ თუ წასვლა მან თქვენ ჩემმან და გაჭმუნვოსა, ვერ ვეცრუები, ვერ ვუზამ საქმესა საძაბუნოსა, პირისპირ მარცხვენს ორნივე მივალთ მას საუკუნოსა. არ დავიწყება მოყვრისა, როდეს გვიზამ ზიანსა, ვგმობ კაცსა უგიანსა, ცრუსა და ღალატიანსა, ვერ ვეცრუები, ვერ ვუზამ მას ხელმწიფესა მზიანსა, რა უარია მამაცსა სულ დიდსა წასვლა გვიანსა. რა უარია მამაცსა ომში გან პირის მხმეჭელსა, შედრეკილ შეშინებულსა და სიკვდილისა მეჭველსა. კაცი ჯაბანი რითა სჯობს დიათსა ქსლისა მბეჭველსა, სჯობს სახელისა მოხვეჭა ყოველსა მოსახვეჭელსა. ვერ დაიჭირავს სიკვდილსა გზა ვიწრო ვერცა კლდოვანი, მისგან გასწორდეს ყოველი სუსტი და ძალგულოვანი. ბოლოდ შეყარნეს მიწამან ერთგან მოყმე და მხცოვანი, სჯობს სიცოცხლესა ნაზრახსა სიკვდილი სახელოვანი. მერმე ვიშიშვი მეფეო, თქვენად კადრებად ამისად, ცდების და ცდების სიკვდილსა ვინ არ მოელის წამისად, მოვა შემყრელი ყოველთა ერთგან დღისა და ღამისად, თუ ვერ აგნახე ცოცხალ მან ყოფამცა მქონდა ჟამისად. თუ საწუთრო მან დამამხოს ყოველთა დამამხობელმან, ღარიბი მოვკვდე ღარიბად, ვერ დამიტიროს მშობელმან, ვეღარ შემსუდრონ დაზრდილთა და ვერცა მის ანდობელმან, მუნ შემიწყალოს თქვენმანვე გულმან მოწყალე მლმობელმან. მაქვს საქონელი ურიცხვი ვერ ვისგან ანაწონები,. მიეც გლახაკთა საჭურჭლე, ათავისუფლე მონები, შენ დაამდიდრე ყოველი, ობოლი არას მქონები, მიღწვიან, მომიგონებენ, დამლოცვენ, მოვეგონები. რაცა თქვენთვის არ ვარგ იყოს საჭურჭლესა დასადებლად, მიეც ზოგი ხანაგათა, ზოგი ხიდთა საგებლად. ნუ რა ნუ გშურს საქონელი ჩემი ჩემთვის წარსაგებლად, შენგან კიდე არვინ მივის ცეცხლთა ჩემთა დამავსებლად. ამას იქით ჩემგან ჩემი ამბავიც არ გეცნების, ამას გვედრებს სულსა ჩემსა, წიგნი გკადრებს არ გეთნევის, არას მარგებს ეშმაკისა საქმეთაგან დაეძლევის. შემინდევ და შემივედრე მკვდარსა რაღა გარდმეხედვის. გვედრებ მეფეო, შერმადინს მონასა ჩემსა რჩეულსა, ნაკად აქვს ჭირი სამისოთ ამ წელიწადსა წლეულსა. ნუ გეშინის ეც წყალობით ჩემგან წყალობა ჩვეულსა, ნუ დაადინებ თვალთაგან ცრემლსა სისხლითა ფრქვეულსა. გასრულდა ჩემი ანდერძი ჩემგან ნაწერი ხელითა. აჰა, გამზრდელო მოგშორდი, წავე გულითა ხელითა. ნუ სჭმუნავთ ჩემთვის მეფენი, ნუ ხართ მოსილნი ბნელითა, სუფევით მცა ხართ თავითა მტერთაგან საკრძალველითა. მისცა ანდერძი შერმადინს, რა გაათავა წერითა, უთხრა: ჰკადრეო მეფესა საქმითა მეცნიერითა, შენ დაგამეტებს ვერავინ მსახურებითა ვერითა. მოეხვია და ატირდა ცრემლითა სისხლთა ფერითა.